საკმაოდ რთული პრობლემაა ჩემი ოჯახის ერთად შეკრება. გამარჯობა შვილებო, გამარჯობა მეუღლე. ეს არის ჩვენი ზღვის გოჭი ზავზე. ძოჭამე. ზურა ძალიან ყურადღებიანია, მოსიყვარულეა, მაგრამ არასდროს ჩვენთვის დრო არ აქვს. სახში არის ზურა, ის ზურა, რომელიც თქვენ გონიათ. დიდი მადლობა შვილო. როგორ გაიხსენო რაც დამა. როდესაც პირველად ნახე ლაივი, ამ ძალიან მომეწონა და მივხვდი რომ ღირსი არის ფინალში იყოს. ანუ მივხვდით რა სიურპრიზები გელოდებათ ქართულ ტურში. დაუმეშვიდეთ ზურას და მზიას. ნომერზე 95106. ბევრი ისეთი ნიუანსები გამომეპარა, რომელშიც დარწმუნებული ვიყავი, რომ კარგად ვაკეთებდი და რეპეტიციები ყველა შესანიშნავია. ხო, აი მოვდუნდი რა. 2 იდაპი. ამ ტურში მე და მზია ვცეკვავ რუმბას. ცეკვას ველოდები მესამე სეზონიდან. რომ არის ჩემი საყვარელი ცეკვა. განცდის გარეშე ამ ცეკვის შესრულება არის ყოველ წარმოუდგენელი. მე მგონი ლათინურ ამერიკული სერიალების მაყურებელთა რიცხვი ისე მოიმატებს ჩვენი ცეკვა. და დამემესეჯებენ ნომერ 95106.